რუსმა ბიძინა ივანიშვილმა 10,000-ობით საქართველოს მოქალაქე გაგვწირა სიკვდილისთვის. პრაქტიკულად ეს დასკვნა დადო BBC-მ თავისი ჟურნალისტური გამოძიებით, რომლითაც დადგინდა, რომ 2024 წლის ნოემბერ-დეკემბერში რუსულმა რეჟიმმა აქციების დასარბევად და დასაშლელად გამოიყენა ქიმიური იარაღი, ეგრეთ წოდებული კამიტი. ეს ნივთიერება ჯერ კიდევ პირველი მსოფლიო ომის პერიოდიდან არის აკრძალული და დაუშვებელია ამ ნივთიერების ადამიანებზე გამოყენება. თუმცა რუსმა ბიძინამ და მისმა დამქაშებმა ჩვენზე ჩაატარეს ცდა. გაუძლებდით თუ არა ამ ქიმიურ ნივთიერებებს, რომლებიც ჩვენ წინააღმდეგ გამოიყენეს. მათ პრაქტიკულად საფრთხის ქვეშ დააყენეს, როგორც აქციაზე მყოფი დემონსტრანტების სიცოცხლე და ჯანმრთელობა, ისე ინფორმიანების სიცოცხლე და ჯანმრთელობა, რომელიც იცავენ რეჟიმს, ასევე ათასობით ბავშვი, ვინც დადიოდა სკოლაში იმ დღეებში, რუსთაველის გამზირზე, ასევე ათასობით ის ადამიანი, ვინც დადიოდა ქაშვეთის ეკლესიაში და 10,000 ის ადამიანი, ვინც უბრალოდ გადაადგილდებოდა რუსთაველის გამზირზე, რომ აღარაფერი ვთქვათ იმ ხალხზე, ვინც იქ ცხოვრობს. რადგან ეს ნივთიერება დღეების განმავლობაში ძაფრის სუნით იგრძნობოდა დარბევების შემდეგაც კი. ამიტომ ფაქტია, რეჟიმის მხრიდან ჩვენ ვართ ყველანი გაწირულები, უბრალოდ რაღაც სასწაულებრივად ჯერჯერობით ვართ ცოცხლები, მაგრამ არ ვიცით სამალოთ რა იქნება. რადგან მათი მხრიდან ვართ გაწირულები, ჩვენი ერთადერთი ამოცანა უნდა იყოს, რომ ესენი დავამარცხოთ და შური ვიძიოთ სამართლიანად ამ ხალხზე, ვინც ჩვენ გაგვწირა სასიკვდილოდ. ყველა, ვინც ეს მოიფიქრა, დაგეგმა და განახორციელა, ყველა არის ქართველი ერის მტერი. ეს არის პრაქტიკულად საერთაშორისო დონის დანაშაული და კაცობრიობის წინააღმდეგ დანაშაულს უტოლდება, როცა საკუთარ მოქალაქეებზე ქიმიური იარაღს იყენებ და ბიძინა ივანიშვილი ჩაეწერება იმ დიქტატორების და მკვლელების გვერდით, როგორიც არიან ბაშარ ალ-ასადი და სადამ ჰუსეინი, რომლებიც საკუთარ მოქალაქეების წინააღმდეგ გამოიყენეს ქიმიური იარაღი მოსაწამლად. სწორედ ეს რეჟიმი სწორედ ეს ბოროტება უნდა დავასრულოთ, იმიტომ რომ მომავალმა თაობამ იცხოვროს ნორმალურ და სამართლიან გარემოში. ჩვენ სხვა გზა არ დაგვჭა, გარდა ერთისა, ბოლომდე მივიყვანოთ დაწყებული საქმე და დავსაჯოთ ჩვენი გამწირავები. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვისაც ჩვენებები გამოგვივლინდება სამალოთ არავინ იცის, იმიტომ რომ ის უკვე ჩვენებები, რომელიც თან სდევდა დარბევების შემდეგ ჩვენ ყოველდღიურობას. აუცი, ასთმური ხველა, სუნთქვის უკმარისობა, სპაზმი, უძილობა, ხშირი იყო შემთხვევები, როცა ცხვირიდან უბრალოდ უმიზეზოდ მოგდიოდა სისხლი და ასე შემდეგ. ეს შემთხვევითი არ იყო. აი ეს ნივთიერებები ჩვენ ორგანიზმში არის დალექილი და ყოველ დღე არის საფრთხე, რომ გამოვლინება ჰპოვოს სხვადასხვა დაავადებით და სხვადასხვა მძიმე სენით. ამიტომ ყველანი უნდა დავდგეთ ერთად და დუმილი, ვინც ახლა დუმს, ის არის დამნაშავე და თანაზიარი ამ ბოროტების. ეს ეხება როგორც ბიზნესებს, რა ვიცი, სპორტსმენებს, ხელოვანებს, ყველას. ჩვენ ყველა ერთად გაგვწირეს ამ ხალხმა. მათ შორის თქვენც. თუ თქვენ არ იყავით, თქვენი შვილები იდგნენ იქ, თქვენი მშობლები იდგნენ, თქვენი ნათესავები და თქვენი ახლობლები იდგნენ. ანუ ხმა ამოიღეთ და ყველამ ერთად დავასრულოთ ეს ბოროტება, რომ არ გქონდეს შიში, რომ რაღაც საძაგლობას და საშინელებას გაიგონ. ტერორისტები არიან ჩვეულებრივი. მათი მხრიდან ჩვენ ვართ გაწირულების სიკვდილისთვის ყველა. ჩვენი პასუხი უნდა იყოს ბოლომდე და გამარჯვებამდე ბრძოლა, რადგან აი ამ უბედურებისთვის და ნაძირლობისთვის გადავხადოთ სამაგიერო ყველას, ვინც იმსახურებს. ჩვენ გავიმარჯვებთ და ბოროტება აუცილებლად დამარცხება და გასამართლდება.